39 გარდაცვლილი და 3123 ინფიცირების ახალი შემთხვევა ქვეყანაში არსებული COVID სტატისტიკა საგანგაშო ნიშნულს ინარჩუნებს. ძიმე ეპიდვითარების ფონზე მცირედ ითიმადა ვაქცინაციის ტემპმა. გასულ 24 საათში ვაქცინირებულთა მონაცემა 11161 შეადგინა. ძიმე ორწლიანი პანდემიის შემდეგ ეპიდემიოლოგები ახლა ახალ შტამთან ბრძოლისთვის ემზადებიან. ექიმები ომიკრონისგან თავდაცვის ერთ-ერთ საშუალებად ისევ და ისევ ვაქცინაციას ასახავენ. Medicinis Academiuri doctori Maga Buleishvili pikrops rom vakcinatsiis dabalma tempma shesadzula omikronis shemosvlisas situatsia kidev upro gaartulos. Amitom is virusis akhal variantsdan dasakhvedrat mokhalakhebs COVID atsrebisa da booster dozebis gaketebas urchevs. Omikronis shtamis shemosvla ra tkma unda gardauvalia, amaze rodis shemova, romel ritsqshi shemova, amas konkretulad tskhadia ver itqvis, imito ro es aris zogadat mozdravi protsesi, tumsa gamoritsquli ar aris ritsits ვიცხეთრომ შემოსულიც იყოს, მაგრამ ჯერჯერობით ეს ყველაფერი იყოს კვლევის საგან. ცხადია, რა თქმა უნდა, რაც არ უნდა კარგი ალბათ არ იქნება სასიამოვნო მოსასმენი, მაგრამ რა თქმა უნდა ყველაზე მეტი პრობლემა შეექმნებათ ისევ და ისევ ომიკრონის შემოსულის შემთხვევაში იმ ადამიანებს, რომლებიც დიაგნოზსტად იმ კვლევიდან გამომდინარე, რომელიც რომელზეც გქონდა საუბარი, ვინც ვაქცინირებულნი არ არიან.